Borjomis centralul istoriul parcșii turistului sezonii oficialurat pirvel ivnis gaixna. Parcșii amgerat samhrebro samușaoebi mimdinareobs. Șeireba șesasuleli karisk amebi da hidebi. Mohta chanchkeris tim debare sabavșo gemis demontaji. Misi ahli chanatsuleba uahloes momavalshi igegmeba. Dazianebuli iqo da eksploatatsiis agar iqo gamosadegari imas vshrit uqve titkvis morchenilebi vart meriam viqi da akhali da una chavanatsvot imit. Ai hlad ghes velodebit automobils im skavitan da maximum ert qvirashi chamulen da daiqeben damontajebas. Atraktsionebi 6 gvaq chartuli, erti gemi aris umokhmedo mdgomareobashi radgan momtsodebelma ver mogatsoda drovlat sasadarigo natsilebi da ai hlad khutshabats shekvirda moitans da mag meshvidi atraktsiosats chartsats. Am sezonze gegmavt შემდგომში ერთი ატრაქციონის კიდევ შეძინას. Პარკში ვიზიტორების მატება დღითი დღე შეინიშნება. Პარკს როგორც ქართველი, ასევე უცხოელი ტურისტები სტუმრობენ. მოგწონს ყველაფერი, ბუნება, ხალხი. ყველაფერისთვის არის სასიამოვნო, ის არის განწყობილება, მაგრამ რა თქმა უნდა, უფრო რას და უმატებდი, ცოტა უფრო ალბათ გასართობი რო იყოს, უფრო ახალგაზრდობა რომ მოვიდეს, ახალგაზრდობას არ ხედა, უფრო არის ჩვენი ხნის ხალხი უფრო ჩამოდის და პატარა ბავშვები, მე მგონი რომ ცოტა რაღაცა გასართობი რო იყოს ახალგაზრდობისთვის, ახალგაზრდობაც ჩამოვიდა და ეხლა 4 წლის შემდეგ ჩამოვედი და ძალიან მოგწონს. 4-5 დღე აქვს და საკმაოდ ერთობით კარგად, ძალიან შეცვლილია ყველაფერი. Calamazebu la uketesia, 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 მიმდინარე ტურისტულ სეზონზე შეიცვალა პარკში შესვლის საფასური. Უცხოელი ვიზიტორებისთვის თანხა 5 ლარს შეადგენს. 2 ლარია საქართველოს მოქალაქეებისთვის. 1 ლარს გადაიხდიან 8-დან 16 წლამდე მოზარდები. Პარკში შესვლა უფასოა 8 წლამდე ბავშვებისთვის, პენსიონერებისთვის, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, ომის ვეტერანებისა და ბორჯომელებისთვის.